ხო და მეგობარო, გზა გრძელია, შეგიძლია გაუღვე. არავინ არ გაკავებს აქ. ჩვენ საკმარისად მეტი საქმე გვაქვს, ვიღაცას რო არ მოვუაროთ აქ. ხვალ სოფლებზე შეტევას ვიწყებთ. ეს ჩვენი უკანასკნელი გორდია. ყველაფერი რაც შევკრიბეთ, ყველაფერი გავყიდეთ, ყველაფერი რაც გვქონდა ნაძარცვი, ყველაფერი აბსოლუტურად. ყველაფერი აქ არის. გინდა საქმე გააკეთო. აიღე ოქრო და წადი, იყიდე არმორი, იარაღი, რათა მოწინააღმდეგეს თავს დავესხათ და სოფლები გავანადგუროთ. ამ ოქროს პირობას გაძლევთ, რომ იდეალურად გამოვიყენებ. ყველაფერს იმისთვის გამოვიყენებ, რომ კაი საქმე გავაკეთო. და აბა ერთი მიპასუხეთ, ამაზე კაი საქმე რა არის? <laughs> იდეალური საქმეა. მართალია არ მიაზრდიათ არაფერში დაეხმარება, მაგრამ საქმე თავად კაია. ხო და მიდი, მიდი, დანთე ცეცხლი, არ გაჩერდე, დანთე ცეცხლი, მიდი, არ გაჩერდე, დანთე, დანთე ცეცხლი, მიდი, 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 ოქროს რაში გაძლევ, მიდი, დანთე ცეცხლი.